ხელები ხარ мама ნეო აბა ამ ტრეკს თუ მოგსმეშეს ლეო ვინი თხოვა მიდი მხარზე თავი და მადეო ვაზელინი ხარ და მაგი ტომა ჩახადეო ჯერ კიდევ ვერ გამიგია გიო ხარ თუ ტარიელა პიდარასტი ვაშკაცობ და ბარემ გერქვას დანიელა გიყურებ და ჩემო თახშიც მოიწინა შპალიერმა ნახვის გამო ტიპია და პროჭი გაიგანიერა არევასები პატოს მახარას მილოვას გრიგალას სარიშულს ბევრს და მე შენიანი შემორჩა გვინჩემი საუბრო კოლეგებზე დრედი ჩარ გაბრაზდე მე დრონებს ჭაში ვაწყო ბიჭო რა ვერ გეიგე შენგან განსხვავებითან მჭერია კამერა მთელი დღე როგორ მისწორდება ეს გარემო აბა მე მკითხე არის ვენებ შენ კიდე შეიყე ბოლო შეგიდე ვიღადავი ხახო რა ჭირ საღადაო ჩანელია მაგარია გიო პროსტა ის გიორგი გვანლია სარიშვილი მიფრინავს აბები მომატებია ყველა გიო კარგი არის ოღონდ არა